თბილისში სუნთქვა არ შეიძლება. ეს ფრაზა ჩვენი გარშემომყოფებისგან ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე და ალბათ ჩვენც არაერთხელ გვითხოვს მოქალაქეები ხშირად ჩივიან იმის შესახებ, რომ დედაქალაქში არის ძალიან მძიმე ჰაერი და ასე ვთქვათ, ეს პრობლემა უფრო და უფრო თვალსაჩინო ხდება მაღალ ტემპერატურასთან და ზაფხულის დადგომასთან ერთად. რაც შეეხება წერეთლის გამზირს, როგორც აღმოჩნდა, დედაქალაქში ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული სწორედ წერეთლის ქუჩაა გახლავთ. მე ვიმყოფები ახლა წერეთლის ნომერ 105-ში, სადაც ჰაერის მზომის სადგური დგას, რომელიც ახლა ეს სადგური ჩვენ შეგვიძლია კადრშიც ვნახოთ. ეს გახლავთ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ დამონტაჟებული მოწყობილობა სადგური, რომელიც ავტომატურ რეჟიმში იკვლევს ჰაერის ხარისხს. როგორც ხედავთ, სადგური ძალიან ახლოს მდებარეობს ავტომაგისტრალთან, ანუ აქ ძალიან დიდი რაოდენობით გადაადგილდებიან ავტომანქანები, ხშირია საცობები და ასე ვთქვათ, ავტომობილების დიდი ნაკადი. სწორედ გამონაბოლქვს უკავშირებენ ჰაერის გაუარესებას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებმაც ახალი კვლევა ჩაატარეს და აღმოჩნდა, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში დედაქალაქში ჰაერის მდგომარეობა არის მკვეთრად გაუარესებული. ჩვენ ამ კვლევის მონაცემებს ცოტა ხანში აუცილებლად დეტალურად გაგაცნობთ, თუმცა მანამდე მინდა რომ უშუალოდ ჩვენს მოქალაქეებს ვკითხო, აი ერთ-ერთი შემხვედრი. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მოგესალმებით. შეიძლება ვკითხოთ, გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ჰაერთან დაკავშირებით გვაქვს გადაცემა, თქვენთვის რამდენად შემაწუხებელია თბილისის ჰაერი, თუ არ არის შემაწუხებელი ამის შესახებ რომ არა, შემაწუხებელი არის, ახლა დაბინძურებული არის და ისეთია რა, აი ძალიან მარტივია, რომ 2 მეტრით რო გაცდები თბილისს, უკვე იგრძნობა სხვაობა და რაღაც ისეთია. შემოდიხარ მძიმეა, გადიხარ და რაღაცა სუბუქია, არა, მნიშვნელოვანია. როგორ ფიქრობთ, რა არის ამისემთავარი გამომწვევი თქვენი აზრით, მიზეზი, რომ დედაქალაქში არის მძიმე და დაბინძურებული? ვფიქრობ, ყველაზე დიდი პრობლემა არის გამონაბოლქვი და ეს მშენებლობა. მეტად კომპეტენტური არ ვარ, რომ გიპასუხოთ, მაგრამ ეს ძალიან მაწყუხებს მე პირადად. რაში გამოიხატება თქვენი თქვათ აი ეს შეწუხება, დისკომფორტი, აი როგორ გამოიხატება, როდესაც ქუჩაში ფეხით გადაადგილდებით? სუნთქვა ჭირს, ნაცრისფერია მთელი თბილისი. დახუთულია, ჰაერი ვერ სუნთქავ, ცუდად ხტები, ელემენტარული, მაგრამ ალბათ უფრო გამონაბოლქვი, მე შემგონია, რომ უფრო გამონაბოლქვის ბრალია რა. ძალიან დიდი მადლობა. მოქალაქეები შეიძლება კიდევ გამოვკითხოთ, ასე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით, თუ რა თქმა უნდა, გაგვიჩერდებიან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. სამწუხაროდ უარს გვეუბნება უმეტესობა ინტერვიუზე. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ასე ვთქვათ, მედიის წარმომადგენლებისთვის, ჩვენთვის სწორედ ის არის, რომ ღიად სამწუხაროდ მოქალაქეები მედიასთან არ საუბრობენ ამ პრობლემებზე და ისინი რაღაცა პროტესტ მხოლოდ ახლობლების წრეში გამოთქვამენ ხოლმე და ეს არის ერთ-ერთი, ვთქვათ, მთავარი მიზეზი, რომ საზოგადოების ძალა და პროტესტი ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია არსებული პრობლემების მოსაგვარებლად და ჩვენ არაერთი კვლევა ვიცით, როდესაც მოქალაქეებმა გამოხატეს, რომ დედაქალაქში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის სწორედ დაბინძურებული ჰაერი. ასევე ბოლო მონაცემები მინდა გაგაცნოთ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით ევროპაში საქართველო გახლავთ მესამე ადგილზე ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობით, რაც უკავშირდება გულსისხლძარღვთა დაავადებებს, სიმსივნეებს და ასევე რესპირატორული დაავადებების ზრდას. იზრდება ონკოპაციენტების რიცხვი და იზრდება რესპირატორული დაავადებები და განსაკუთრებით ეს მაღალია ბავშვებში, ბავშვთა ასაკში. ახლა კი უშუალოდ რაც შეეხება კვლევას, რომელზეც თავში ვისაუბრე, არასამთავრობო ორგანიზაციამ ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამოაქვეყნა ახალი კვლევა AirGo-ზე, გარემოს ეროვნული სააგენტოს პორტალზე დაყრდნობით. მათ თავიანთი ანალიზი გამოაქვეყნეს და ჩაატარეს კვლევა და შეადარეს 2018 წლის და 2019 წლის პირველი 3 თვის მონაცემები. იქიდან გამომდინარე, რომ ტექნიკური დათვალიერება 2019 წლის იანვრიდან ამოქმედდა, მათ ასე ვთქვათ, სწორედ აი ეს მაგალითი გამოიყენეს იმისთვის, რომ შეედარებინათ აი ტექნიკური დათვალიერების შემდეგ რამდენად შეცვლილია ჰაერში არსებული მდგომარეობა. ისინი ამბობენ, რომ დედაქალაქში მდგომარეობა მკვეთრად გაუარესებულია. განსაკუთრებით კი ორ მძიმე დამაბინძურებელზე საუბრობენ, თუმცა მანამდე უნდა ვთქვა, რომ ასევე უკავშირებენ აი ამ ასე ვთქვათ, დაბინძურებულ ჰაერს და აზოტის დიოქსიდის მაღალ შემცველობას ავტოტრანსპორტს და საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ჩვენ ძალიან ხშირად შეგვიმჩნევია ქუჩაში გადაადგილებისას, რომ ნაცრისფერ და შავ ბოლს უშვებენ, ასე ვთქვათ, მოძველებული ავტომობილები და ზოგადად ასე ვთქვათ, ავტომობილების პარკი არის მოძველებული. 50% კი თბილისში არის დარეგისტრირებული ავტომობილებიდან და მათგან 90% გახლავთ 10 და 20 წელზე მეტი წლის. რაც შეეხება დეტალურ კვლევის მონაცემებს, მე მინდა რომ
გაგაცნოთ, აზოტის დიოქსიდი ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი ჰაერში, რომელიც უშუალოდ სიმსივნეების რიცხვს უკავშირდება. რაც შეეხება მტვრის მყარ ნაწილაკებს, ეს იწვევს რესპირატორულ დაავადებებს და ჯანმრთელობისთვის ძალიან საშიში დამაბინძურებელია მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით. ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის აქვეყნებს კვლევას, რომელიც ახლა მინდა ამოვიკითხო. 2018 წლის პირველი 3 თვის მონაცემებით. აზოტის დიოქსიდი 2018 წელს 53.20 მიკროგრამი კუბურ მეტრში იყო. ეს გახლავთ იანვარი, ფებრუარი და მარტის მონაცემები, ხოლო 2019 წელს 63.33, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მავნე ნივთიერება ჰაერში 33%-იანი გადაჭარბებიდან 58%-მდე გაიზარდა, ასე რომ ვთქვათ. და მთავარი გამომწვევი აი ამ ნივთიერების ჰაერში გაფრქვევის გახლავთ შიგაწვის ძრავზე მომუშავი ავტომანქანები და ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ სწორედ აი კატალიზატორების შემოწმება უნდა გამკაცრდეს, ასე რომ ვთქვათ, აი ამ ტექნიკური დათვალიერების პირობებში. რაც შეეხება მეორე დამაბინძურებელს, 2.5 მიკრომეტრის ზომის მიკრონაწილაკს, ანუ მტვერს იანვრიდან მარტამდე მცირედით, მაგრამ გაზრდილია. მაგალითად, 2019 წელს 29.38 მიკროგრამი კუბურ მეტრში, ხოლო 2018 წელს იყო 28.69 მიკროგრამი კუბურ მეტრში. 1%-ით თუმცა მყარი ნაწილაკების მატებაც ატმოსფერულ ჰაერში შეინიშნება, მაგრამ ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ შეინიშნებოდა 10 მიკრომეტრის ზომის ნაწილაკების კლების ტენდენციაც. რაც შეეხება უშუალოდ წერეთლის გამზირს, მე მინდა რომ დიაგრამა გაჩვენოთ. ეს სწორედ ეს კვლევა ჩატარებული იყო აი ამ წერეთლის 105-ში მდგომი სადგურის მონაცემებზე დაყრდნობით და ეს დიაგრამა ასახავს იმას, რომ 8 საათიდან 24 საათამდე ავტოტრანსპორტის ნაკადი იწყება და ზუსტად ამავე საათებში აღინიშნება აზოტის დიოქსიდის მოჭარბებული რაოდენობა. ანუ ეს პიკის საათებს მოიცავს და კვლევის შედეგად ავტორები ამბობენ, რომ სწორედ აი ეს ტექნიკური დათვალიერების შემდგომ მანქანების კლების ტენდენცია არ აღინიშნება და აზოტის დიოქსიდი, ასე ვთქვათ, კვლავ არის ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ნინო თანდილაშვილი, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად გაგვესაუბრება ამ თემასთან დაკავშირებით. ქალბატონი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და ხართ ჩვენი სტუმარი. პირველი კითხვა ეხება უშუალოდ ახალი კვლევის მონაცემებს, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამოაქვეყნა. თქვენ თუ ეთანხმებით ამ კვლევის მონაცემებს და რატომ არის ძალიან დიდი რაოდენობით ჰაერში აზოტის დიოქსიდი და მტვრის ნაწილაკები? ჩვენ ველოდით, რომ ტექნიკური დამთვალიერების შემდეგ მდგომარეობა დედაქალაქში გაუმჯობესდებოდა და არა გაუარესდებოდა. როგორია თქვენი შეფასება ამ ახალი კვლევის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით ამ სიუჟეტისათვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები დაისვა. პირველ რიგში აუცილებლად ცალსახად უნდა ვთქვა, რომ ჩვენ კვლევის შედეგებს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დავეთანხმებით. მიზეზი გახლავთ შემდეგი. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ატმოსფერულ ჰაერზე, დაკვირვებაზე და მონიტორინგზე, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდოლოგია, თუ როგორ ვაფასებთ ჩვენ მონიტორინგის შედეგებს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ის მონაცემები, რასაც ჩვენ ვიღებთ და რაც განთავსებულია საზოგადოებისთვის, ეს არის მათ შორის ხელმისაწვდომი ევროპულ საიტზე. ეს ნიშნავს იმას, რომ მეთოდოლოგია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ მონიტორინგისთვის და მიღებული შედეგების ანალიზისათვის სრულად თანხვედრაშია იმ მოთხოვნებთან, რაც არის დაწესებული ევროპულ სტანდარტებში. შესაბამისად, როდესაც ალიანსმა ჩაატარა კვლევა 2018 წლის პირველი 3 თვის მონაცემების შედარების და 2019 წლის პირველი 3 თვის მონაცემების შედარების და ეს ყველაფერი შეადარა წლიურ ნორმას, ცხადია, რომ ეს ცალსახად არასწორია, იმიტომ რომ წლიური ნორმა დამაბინძურებელი ნივთიერებებისთვის დადგენილია იმგვარად, რომ ის უნდა შედარდეს წლის ბოლოს მონაცემებს, მიღებულ მონაცემებს. შესაბამისად, არ შეიძლება რომ 3 თვის მონაცემები ჩვენ ზოგადად წლიურ ნორმას შევადაროთ, ეს თავშივე მცდარი მეთოდოლოგია გახლავთ. ამიტომ ეს კვლევის შედეგები, სადაც საუბარია, რომ აზოტის დიოქსიდი არის 58%-ით გაზრდილი წლიურ ნორმასთან შედარებით, ვერც ერთ შემთხვევაში მეთოდოლოგიური თვალსაზრისით ვერ ჩაითვლება სწორ გათვლებად. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ დამაბინძურებელ ნივთიერებებს და პრობლემებს, რაც ჩვენ გვაქვს, ხო? ჩვენი მონაცემები ცალსახად, ჩვენ ყოველდღიურ მონაცემებს ვაქვეყნებთ და თითოეული დამაბინძურებელი ნივთიერებისთვის ის ნივთიერებები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არის დადგენილი 24 საათიანი საშუალო ნორმა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ და ვთქვათ, გადაჭარბება კონკრეტულ დღეს არის თუ არა მავნე ნივთიერების ჰაერში თუ არ არის და ასევე ყოველი წლის მონაცემი უნდა შევადაროთ მომდევნო ყოველი წლის მონაცემს. მაგალითისთვის გეტყვით, რომ
2017 წელს იმავე წერეთლის გამზირზე აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება იყო 1.5 მეტი, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ ცხადია ეს არის დამამვიძურებელი ნივთიერება და ჩვენ ამ ნაწილში პრობლემა გვაქვს და ანალოგიურად 2018 წელსაც გადაჭარბება აზოტის დიოქსიდის წლის განმავლობაში, ანუ საშუალო წლიური მონაცემი ცხადია იყო. ეს ნიშნავს, რომ წერეთლის გამზირზე პრობლემა ნამდვილად არის და აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საკვანძო საკითხია, რაზეც ჩვენ ერთობლივად უნდა ვიფიქროთ, როგორ გამომჯობესოთ. მაგრამ ის, რომ ჩვენ 2018 წლის სამი თვის მონაცემები 2019 წლის სამი თვის მონაცემებს შევადაროთ, ეს არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება და ყველაზე მთავარი, რაც აქვე მინდა ვთქვა, თქვენ ახსენეთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია სწორედ იმ მეთოდოლოგიის მიხედვით ახდენს გამოთვლებს, რაზეც მე თქვენ გესაუბრეთ. ჩვენ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას ვაწვდით ყოველწლიურ მონაცემებს და ეს ყოველწლიური მონაცემები უნდა იყოს 24 საათიანი დაკვირვების რეჟიმი, რაც გულისხმობს იმას, რომ სხვა მხრივ მონაცემები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისთვისაც კი ვალიდურად ვერ ჩაითვლება. არათუ პირველი ერთი თვის მონაცემი ან განკერძოებულად 2 თვის ან 3 თვის მონაცემი. ამიტომ ძალიან სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ ჩვენ მეთოდოლოგიას, როდესაც ჩვენ ჰაერის ხარისხზე ვსაუბრობთ და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მონიტორინგის შედეგებზე და მის გაანალიზებაზე, აუცილებლად უნდა მოვეკიდოთ სიფრთხილით თითოეულ ციფრს და ასევე მეთოდოლოგიას, როგორც ჩვენ ვაკეთებთ შედარებებს მონაცემებს შორის. ამიტომ ეს შეიძლება შედეგები თქვენ ახსენეთ, რომ ინდიკატორული კვლევებით თქვენს შემთხვევაში, თქვენს მიერ ჩატარებულ კვლევებშიც ფიქსირდება, ასე ვთქვათ, აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება, გააჩნია, ასე ვთქვათ, დღიურ ნორმებს და ასევე მტრის ნაწილაკების. ანუ თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რა არის, ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში აზოტის დიოქსიდის და მტრის მყარი ნაწილაკების მთავარი წყაროები, საიდან ბინძურდება ჰაერი და რას ნიშნავს, რა შეიძლება ეს გამოიწვიოს თუნდაც წერეთლის გამზირზე მცხოვრები ადამიანებისთვის, სადაც აი ახლა მე ვიმყოფები და ეს ქუჩა არის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ განვასხვაოთ ერთმანეთისგან 24 საათიანი, ანუ მუდმივი რეჟიმის დაკვირვება და ინდიკატორული დაკვირვება, როდესაც ჩვენ გარკვეული პერიოდულობით ვაკვირდებით გარკვეულ წერტილებში ჰაერის ხარისხის მდგომარეობა. სადგური, სადაც ახლა თქვენ იმყოფებით, გახლავთ 24 საათიანი სადგური, რომელიც მუდმივ რეჟიმში გვაწვდის ჩვენ ინფორმაციას და მისი მონაცემები არის აბსოლუტურად თანხმდროში იმ საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებთან, რაც დაწესებული გვაქვს. რაც შეეხება ინდიკატორულ გაზომვებს, ჩვენ სხვადასხვა ლოკაციაზე ძალიან ბევრ ადგილას, მათ შორის დედაქალაქში ვახორციელებთ 2-3 კვირიან გაზომვებს და ეს შედეგებიც არის ცხადია ჩვენთვის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება წერეთლის გამზირს, წერეთლის გამზირი ბოლო რამოდენიმე წლის დაკვირვების მონაცემებით რჩება ერთ-ერთ ცხელ წერტილად, სადაც ჩვენ გვაქვს როგორც აზოტის დიოქსიდის, ასევე მტრის ნაწილაკების გადაჭარბება. გამომწვევი მიზეზები გახლავთ. პირველი, რაც ყველაზე მთავარია, ეს არის მოჭარბებული ავტოსატრანსპორტო მოძრაობა, განსაკუთრებით პიკის საათებში, როდესაც საკმაოდ დიდი რაოდენობის ტრანსპორტი მოძრაობს ერთ ქუჩაზე და ამავდროულად ეს გახლავთ მშენებლობები, რომელსაც ძალიან მკაცრი კონტროლი ჭირდება და ასევე გახლავთ ღია გრუნტი, რაც ერთ-ერთი წარმოშობის წყარო არის მეტეოროლოგიური პირობების დროს მტრის გავრცელების, მტრის ნაწილაკების გავრცელების. ანუ ისეთი გრუნტი, რომელიც არ არის დაფარული მაგალითად ბალახით, ხო? ანუ იქიდან ხდება მარტივად ამტვერიანება და ეს ნაწილაკები ხდება ჰაერში, რაც არის საკმაოდ მავნებელი ჯანმრთელობისათვის. იწვევს სხვადასხვა ტიპის დაავადებებს, ეს გახლავთ გულხსის ძარღვთა დაავადებები და სხვა მრავალი. შესაბამისად, ამ მიმართულებით ძალიან მკაფიო ღონისძიებები არის გასატარებელი. ჩვენ არაერთ გზის გვითქვამს და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ არსებობს ძალიან კონკრეტული გეგმა დედაქალაქისთვის და ეს გეგმები გაკეთდება სხვა ქალაქებისთვისაც, სადაც ჩვენი მკაფიო მოთხოვნა არის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი სრულად დედაქალაქში უნდა გაუმჯობესდეს. სხვა მხრივ ჩვენ ამ პრობლემასთან გამკლავება ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ რომ გაგვიჭირდება ფიზიკურად ავტომანქანების რაოდენობის შემცირება. დღეს გამომდინარე იქიდან, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გამართულად ყველგან ვერ ფუნქციონირებს, მოქალაქეები ხშირად იყენებენ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს. მეორე საკითხი გახლავთ ტექნიკური გამართულობა, რომელიც ცხადია, რომ ამასთან ხვედრაში უნდა მიყვეს აუცილებლად და ჩვენ გვქონდეს ეფექტიანი ტექნიკური გამართულობის და შემოწმების სისტემა, რაზეც ეკონომიკის სამინისტრო არის პასუხისმგებელი და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს. მე ვიცი, რომ იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, კრიტიკა სამოქალაქო სექტორიდან ტექნიკური გამართულობის სისტემის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით. ეს პროცესი აუცილებლად უნდა დაიხვეწოს. ჩვენც ვფიქრობთ ნამდვილად და მესამე და ყველაზე მთავარი, ეს არის მშენებლობების ძალიან აქტიური კონტროლი. იმიტომ რომ, როდესაც ჩვენ მშენებლობების დროს ხდება მავნე ნივთიერებების გავრცელება ჰაერში, ეს არის მტრის სწორედ აი ამ მცირე ნაწილაკების წარმოშობის ერთ-ერთი
უმთავრესი წყარო და დაბინძურების ერთ-ერთი უმთავრესი წყარო. კონტროლში გულისხმობ იმას. დიახ. კონტროლში გულისხმობ იმას. ალბათ ნინო, ბოლოს მინდა ასევე გკითხოთ, აი შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალი ინიციატივა არის ასევე, რომ უფრო მეტად უნდა გამკაცრდეს ტექნიკური დათვალიერება და უკვე საპატრულო პოლიცია უშუალოდ ადგილზე გააკონტროლებს გამონაბოლქვის შემთხვევაში ავტომობილებს და დააჯარიმებს. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, ბოლოს როგორია სამომავლო გეგმები და ამ ინიციატივა თქვენი აზრით შეცვლის თუ არა არსებულ მდგომარეობას? სად არის რეალურად გამოსავალი, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას? კი ბატონო, ვფიქრობ, რომ არის ძალიან კარგი ინიციატივა, რომელიც თავის მხრივ ხელს შეუწყობს უფრო გამკაცრებას კონტროლისა, ტექნიკური დათვალიერების სისტემის, ასევე რა არის სამომავლო გეგმა. სამომავლო გეგმა არის ის, რაც ქალაქ თბილისის მერიას აქვს გაცხადებული, რომ ქალაქში, დედაქალაქში სრულად უნდა გადახალისდეს საჯარო ტრანსპორტი, რაც ძალიან მნიშვნელოვან შედეგს მოიტანს ჩვენი ქალაქისთვის. მესამე და მთავარი არის მშენებლობების კონტროლი და იცით, რომ ეს რეგულირება პარლამენტში განხილვის პროცესში გახლავთ და ამას აღსრულების ნაწილში ჭირდება ძალიან მკაფიო ზედამხედველობა, რაზეც ქალაქ თბილისის მერია და სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო ერთობლივად იქნებიან პასუხისმგებელი და მეოთხე და უმთავრესი ასევე ეს არის მწვანე სივრცეების გაზრდა ქალაქში და ისეთი არეალების გაზრდა, სადაც ჩვენ ნაკლებად გვექნება ღია გრუნტი, რომელიც თუნდაც იგივე ქარიან ამინში იქნება მტვრის გავრცელების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. უღრმესი მადლობა ინტერვიუსთვის. უღრმესი მადლობა ინტერვიუსთვის. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ გამოქვეყნდა ახალი კვლევა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და მათი რეკომენდაცია არის, რომ უფრო მეტად გამკაცრდეს, ასე ვთქვათ, სანქციები ტექნიკური დათვალიერების მიმართულებით, გაუმჯობესდეს, ასე ვთქვათ, მშენებლობების მდგომარეობა დღეს ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენ ვისურვოთ ჯანსაღი ჰაერი, რაც არის ჩვენი კანონიერი უფლება. გეთანხმები აბსოლუტურად, თუმცა ამაზე ალბათ ჩვენც უნდა ვიფიქროთ პირველ რიგში ჩვენ მოქალაქეები.